პირველი ნაბიჯები გლამურისკენ. ასე შეგვიძლია შევაფასოთ ბამბარუმში მოწყობილი ივენთის სახელწოდებით მის სამედიცინო 2010. ჟიურიში ირინა ონაშვილი, თიკო ნატროშვილი და რა თქმა უნდა უნივერსიტეტის რექტორატი და 19 მონაწილე, რომლებიც ცდილობდნენ გამარჯვება მოეპოვებინათ. ირინა ონაშვილი და თეონა უტიაშვილი გვეხმარებოდნენ მთელი ამ პროცესის წარმართვაში. თითქმის 2 თვის განმავლობაში გოგონები სწავლობდნენ სიარულს, მეტყველებას, აერობიკას. რატომ იღებენ გოგონები კონკურსებში მონაწილეობას? პასუხი მარტივია. ეს არის ახალი ურთიერთობები. უბრალოდ გართობა და სურვილი იყო გამორჩეული. თუმცა იმის მიუხედავად, რომ პოპულარობა ყველას უყვარს, მაინც რთულია გოგონების დათანხმება გარკვეული დროით მოდელებად იქცნენ. გამარჯვებული მონაწილეობას მიიღებს კონკურს მის უნივერსიტეტში, რომელიც ირინა ონაშვილის ხელმძღვანელობით უკვე ჩატარებული უნდა ყოფილიყო. თუმცა ყოფილმა მოდელმა მისი დასკვნითი ტურის გამართვა გაზაფხულზე გადაიტანა. შესაძლებელია, რომ მის უნივერსიტეტი, როცა ჩატარ და ხომ აქედან რამოდენიმე გოგო იქნა შერჩეული ან თუნდაც ერთი საუკეთესო ვინც იქნება გამარჯვებული. აღელვებულმა სტუდენტებმა ერთ საათზე მეც გვალოდინეს, სანამ მათი დანახვის საშუალებას მოგცემდნენ. მართალია, საცურა უკოსტიუმებში არ გამოსულან, სამაგიეროდ ექთნების სამოსელში მათმა ხილვამაც სტუმრების თვალებს არანაკლები სიამოვნება მიანიჭა. ხადია, იყო გარკვეული კრიტიკაც. სანამ ჩვენი კამერა ბამბარუმსის ვიწრო პოდიუმზე გამოსულ გოგონებს აფიქსირებდა, სკამებზე ჩამომსხდრების ერთი ნაწილი თავისიანებს გულშემატკივრობდა, მეორე კი თანხებს აწკიდებდა, თუ ვინ მოხვდებოდა სამეულში. ექთნები, უკვე შემდეგ კოქტეილის კაბები და საღამოს კაბები, სამეტაპიანი გამოსვლის შემდეგ დაჯილდოებაც დაიწყო. ჯამში 11 სხვადასხვა ნომინაცია იყო, თუმცა ჩვენთვის რა თქმა უნდა გამარჯვებულების თემაა საინტერესო. მეორე ვიცემის სამედიცინო დვალიშვილი ლიკა, პირველი ვიცემისი კი ნათია თოდუა გახდა. ქირსევლი გამარჯვებული იყო ნადუად, თევნა იმსახურებდა ამას. ამ კონკურსში ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე, ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე და რა, ყველა დიდი მადლობა. ხოლო აი ეს გოგონა კი მის სამედიცინო 2010-ია. თეონა ადეიშვილი მესამე კურსის სტუდენტია. მომავალი ფარმაცევტი თვლის, რომ ეს გამარჯვება მის ცხოვრებაში განსაკუთრებულად არაფერს შეცვლის, თუმცა მაინც ბედნიერია, რომ კონკურსში მიიღო მონაწილეობა. არა, ნამდვილად არ ველოდი, საერთოდ გამარჯვებაზე არც მიფიქრია, იმიტომ რომ ესეთი მეგობრული ურთიერთობა ქონდა ბავშვებს, რომ საერთოდ გამარჯვებაზე არც მიფიქრე. ასეთი იყო მის სამედიცინო 2010 ბამბარუმში. სამედიცინო უნივერსიტეტმა პირველი ნაბიჯი გადადგა გლამურისკენ.